ქალბატონო, აი ხა ბოდიში, მაგრამ ყლე არ არის ეხლა ესა. და ის ვერ ისწავლა, როდის უნდა შევიდეს ტუალეტში და როდის არა, ამ კარგ მოტყნულ მამანა. სამსახურიც დავიწყე, ხო? აი აქ არის ჩემი ოფისი, ნახე? ხედა? რა კარგი. რამდენი წლის იყო ცხონებული? 99-ის. ო, ეგა კაი არის, ხო? კიდე კაი ასის არ მოკვდათ, ხო რე? დედა საგინებდა ყველაი. იდიოტი. ცუდი შეფასება არ დამიწერო, იცოდე. გიჟიაო, ბიჭო. მე თუ გიჟი ვარ, შენ მაგარი ყლე ხარ, მაგარი. მახო, დაიტოვებ, ხო? რასა, ბიჭო? ბავშვს თქო, ბიჭო, ბავშვ, ჩემ შვილს. აა, ხო. ხო, დავიტოვებ, ხო. მაგრამ ისა რამდენჯერ უნდა დაუყარო საჭმელი, ბიჭო? შენი ბრალი არის ყველაფერი, შენი. არ დაშონებოდი ცოლსა და ხო დაიტოვებ და ბალხსა რა. კი და რავი, დავაფარე ყველაფერი თავზე. შენ ბიჭო, შიგ ხო არა გაქვს, რა თავზე დააფარე? ვა. შუტკა გამიხსენი? შეყლეო შენა. წამიყვანე სახლში მინდა. ოპა. აქ არა ცუდია ბიჭო. რა არის, არ შეიძლება რომ ჩემი სახლის წინ გავაჩერო მანქანა? ესე ბიჭო მერე. ინტერი კაი გუნდი არის. იუვენტუსიცა. არ ვინ შვიდი დამთავრდება ეგ თამაში. ინტერი მოიგებს. მაგრამ იცი რა მიყვარს შენი კიდე ის აი ის მას რომ მღერი ხარ, რა ქვია? რომელი აბა? აი იმასა, შენთვინ მღერი. ნორა ფრისტონ ტარანირა, მაგრად მიყვარს რა. ერთ ცალი გამიკეთე კიდე მინი აბა. ცუდ გახდებით, მერვე ჭიქას ვამთ.